რამდენიმე დღის წინ ბიზნეს ევანიშვილმა განაცხადა, რომ 2008 წლის ომი ძმათამკვლელი ომი იყო და ჩვენ ოსებისთვის ბოდიში გვაქვს მოსახდელი. 2008 წლის ომზე მსჯელობის დროს ჩვენ შეიძლება ვისაუბროთ ბევრი ქართული ხელისუფლების შეცდომებზე, მათ შორის ომის დაწყებამდე გაზრდილ მილიტარისტულ რიტორიკაზე, სამხედრო ოპერაციის დაწყების დროს დაშვებულ შეცდომებზე, ომის შემდგომ ომის მსხვერპლებისთვის არასათანადო რეაბილიტაციისა და მხარდაჭერის პროგრამებზე, თუმცა საუბარი იმაზე, რომ ეს ომი ქართულ-რუსული ომი არ იყო, ჩვენი ისტორიის გადაწერა და იმპერიული ინტერესების მსახურება. ჩვენ აუცილებლად გამოვზრდით საკუთარ თავში ძალას, რათა ბოდიში მოვიხადოთ. იმპერიული ინტერესების მსახურება ისიც დავიჯეროთ, რომ რუსეთი 2008 წლის ომამდე არ ემზადებოდა საქართველოში ომისთვის და მის ახალ საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების დოქტრინაში არ ეწერა, რომ მას დემონსტრაციულად უნდა დაერღვია საერთაშორისო სამართლის წესები. ჩვენთან პირველად დაიწყო ომი, თუმცა შემდგომ ყოველ დეკადაში რუსეთი ახალ ქვეყანასთან იწყებდა ომს და ანგრევდა. საქართველოში არსებული კონფლიქტები და ომები რამდენიმე განზომილებით არის დასანახი, მათ შორის დასავლეთსა და რუსეთს შორის გლობალური დაპირისპირების კონტექსტიდან, ქართულ-რუსული დაპირისპირების კონტექსტიდან, ქართულ-აფხაზური და ქართულ-ოსური კონფლიქტების განზომილებიდან. თუმცა 2008 წლის ომზე საუბარი როგორც ქართულ-ოსურ კონფლიქტზე აბსურდია და ის ისტორიის გადაწერის კიდევ ერთი მცდელობაა. განსაკუთრებულად მაშინ, როდესაც ჩვენს თანამოქალაქეებს ახსოვთ 30000-მდე რუსი ჯარისკაცი როგორ შემოვიდა საქართველოში ენ რაოდენობით ტანკებითა და ინფრასტრუქტურით. რამდენიმე სიტყვა მინდა ვთქვა ბოდიშის თაობაზეც. ბოდიშის მოხდა კონფლიქტოლოგიაში არის მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი და სტრატეგია კონფლიქტით გაყოფილი საზოგადოების დაახლოებისთვის, მათ შორის ნდობის აღდგენისთვის. ეს ჰუმანისტური, ადამიანური აქტია, რომლის საბოლოო მიზანი თემთა შორის კავშირებისა და ხიდების გაჩენაა. ამ ინსტრუმენტის გამოყენება რაღაც ეტაპზე ჩვენი კონფლიქტისთვისაც შეიძლება მნიშვნელოვანი აღმოჩნდეს. მაგრამ იმისთვის, რომ ბოდიშის მოხდის ამ ჰუმანისტურ ეტაპამდე მივიდეთ, ჯერ კონფლიქტი პოლიტიკური უსაფრთხოების განზომილებიდან უნდა მოგვარდეს. თუმცა, როდესაც ქართულ კონფლიქტებს ვაანალიზებ, ჩვენ ვხედავთ, რომ არანაირი პროგრესი კონფლიქტების მოგვარების მიმართულებით არ გვაქვს. საქართველოში გრძელდება ოკუპაცია და ცეცხლის შეწყვეტის ხელშეკრულება ამ დრომდე შეუსრულებელი რჩება. საქართველოს 300000-მდე დევნილი ყავს, რომელთა ნახევარი საცხოვრებლით არ არის დაკმაყოფილებული და მათ დაბრუნების უფლების რეალიზების მოლოდინი აღარ აქვთ. ჩვენ ხედავთ, რომ ქართული სოფლები ყოველდღიური ბორდერიზაციის ქვეშ არის და ადამიანები კარგავენ წვდომას მათ საცხოვრებლებზე, საფლავებზე, ეკლესიებზე და ჩვენ ხედავთ, რომ ქართველი ვეტერანები, მათი ოჯახები საბაზისო სოციალური დაცვის გარეშე არიან დარჩენილები. მაშინ იბადება კითხვა, როგორ არის ამ რთულ გეოპოლიტიკურ უსაფრთხოების და ადამიანურ კონტექსში ბოდიშის მოხდა შესაძლებელი. მაგრამ როგორ შეიძლება მიიღონ აფხაზებმა და ოსებმა ბოდიში მაშინ, როდესაც თავად მათი უფლებების დაცვის, მათი ადამიანური უსაფრთხოების დაცვისა და სამშვიდობო პოლიტიკის მმართველობით ქართული ოცნების ხელისუფლებას რაიმე პროგრესისთვის არ მიუღწევია და დღეს დაპირება მშვიდობიანი გზებით კონფლიქტების მოგვარების თაობაზე მხოლოდ სარიელი სიტყვებია. ბოდიშის მსჯელობის დროს მე შემოვაბრუნებდი კითხვას, რატომ არ მოუხადა ბიზნეს ივანიშვილმა ბოდიში შიდა ქართლის სოფლების მოსახლეობას, რომლებიც დაუცველობისა და სიღატაკის პირობებში ცხოვრობენ ბოლო წლებია და ამ სოფლებიდან მიგრაცია ორჯერ მაღალია ვიდრე საქართველოს სხვა რეგიონებიდან. რატომ არ მოუხადა ბიზნეს ივანიშვილმა ბოდიში შიდა ქართლის სოფლების მაცხოვრებლებს, რომელთა 56% დაკარგული აქვს წვდომა საძოვრებზე, 50% სახნავსათეს მიწებზე, 57% ტყეზე, თუმცა მათ 68% არასდროს მიუღია კომპენსაცია მიყენებული ზიანისთვის და არც რაიმე სპეციალური სოციალური მხარდაჭერის პროგრამა არსებობს მათი დახმარებისთვის. რატომ არ მოუხადა ბოდიში ბიზნეს ივანიშვილმა ზარდიანკარის სოფელში მცხოვრებ მოქალაქეებს, რომელთაც მხოლოდ 15 წლის შემდეგ აღუდგინეს ომის დროს დანგრეული და გადამწვარი სახლები და რამდენიმე თვეში მოუხსნეს სოციალური დახმარება?
მდგომარეობა, იმიტომ რომ სახელმწიფო მიიჩნია, რომ მათი საცხოვრებელი პირობები გაუმჯობესდა. რატომ არ უხდის ბიძინა ივანიშვილი ბოდიშ 700-ზე მეტ საქართველოს მოქალაქეს, რომელიც საოკუპაციო ძალებმა მათ სოფელში დააკავეს და ხშირად საქართველოს ხელისუფლება არც დაზარალებული სტატუს ანიჭებს, არც ჯარიმების ფულს უხდის და არც ფსიქოსოციალური რეაბილიტაციის პროგრამებს თავაზობს. და ხშირად ამ დაკავების მიზეზი ის არის, რომ საქართველოს მთავრობას საოკუპაციო ხასთან მდებარე სოფლებში არ აქვს საბაზისო ინფრასტრუქტურა ადამიანური უსაფრთხოების დაცვისთვის. რატომ არ მოუხადა ბიძინა ივანიშვილმა ბოდიში ამ რეგიონის სოფლის მოსახლეობას იმაზე, რომ იქაური სოფლების 86% არ აქვს გზა, 76% არ აქვს წვდომა საირიგაციო წყალზე, 56% სასმელ წყალზე, 79% საბავშვო ბაღებზე, 93% კი აფთიაქებზე. რატომ არ მოუხადა ბოდიში ბიძინა ივანიშვილმა ახალგორის მაცხოვრებლებს, რომლებიც 2 წელზე მეტი ხნის განმავლობაში ჰუმანიტარული კატასტროფის პირობებში ცხოვრობდნენ და გარდაიცვალა ათეულობით პაციენტი, რომელმაც საკუთარი ოჯახის წევრების მონახულებაც კი ვერ მოახერხა. იქნებ ამით დაიწყოს ბოდიშის მოხდა ბიძინა ივანიშვილმა.